სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. ძმანო და დანო. დღეს ჩვენ სახარებიდან წავიკითხეთ იაიროსის ქალწულის პატარა ბავშვის გარდაცვალების შესახებ და მე როგორ აღადგინა მაცხოვარმა მკვდარი გარდაცვლილი ადამიანი. ზუსტად დღეს ესე იგი ეს თემა რა არის ამ ქვეყნიური ცხოვრება, რა არის მარადიული ცხოვრება, რა არის სიკვდილი და აი დაემთხვა ისე რომ დღეს სამშაბათს უფრო სწორად იყო მე-40 დღე გარდაცვლილი არქიმანდრიტი ზოსიმეს და საბედნიეროდ აღმოჩნდა რომ мама ზოსიმეს თქვენ იცით მე მithkia ბერჯე როგორი ნიჭიერი კაცი იყო мама ზოსიმე мама ირაკლიზე ესე იგი ლაპარაკ ჩვენ ესე ვიცნობდი და მარტო ერთი დღე ბოლოს ესე იგი უკვე ბოლოს სიტილის წინ მონაზვნად აკურთხეს და არქიმანდრიტი ზოსიმე გახდა მისი სახელი ესე იგი მე სულ ვეუნებოდი мама ირაკლის რომ мама ირაკლი თქვენი ქადაგებები აუცილებლად იქნებ ჩაიწეროთ იქნებ მაგრამ ნუ ესეთი კაცი იყო რომ რაღაცნაირად არავ არ არის საჭირო და აი ეს დიდებული ქადაგებები სამწუხაროდ დაიკარგა რაც მას უშრომი ამ წლების განმავლობაში მაგრამ საბედნიეროდ აღმოჩნდა რომ რამოდენიმე ჩანაწერი გადარჩა მას ჰქონდა ჩანაწერები ჰქონდა ლექსები დაწერილი და აი მე ზუსტად მინდა წავიკითხო დღეს აი ამ თემას ეძღვნება ზუსტად ძალიან პატარა წერილია რა არის სიცოცხლე ამ ქვეყნიდან და რა არის სიკვდილი ამის ახსნა мама ირაკლიმ სიკვდილის წინ დაწერა ეს მე მინდა ბოლოს წაგიკითხო თქვენ ეს ასევე მე მინდა წაგიკითხო мама ირაკლის ერთი ლექსი მე კიდევ ვიმეორებ, როდესაც მე აქ ლექსებს ვამბობ, პოეზიის საღამოს კი არ ვაწყობ, არამედ მხოლოდ და მხოლოდ ვირჩევ ისეთ ლექსებს, რომლებიც არის აი ესეთი ძალიან პატრიოტული, არის ბუნების სიყვარული, არის რაღაცაირად თქვენ გახსოვთ მე ვაჟაფშაველას ლექსი რო წავიკითხე, პარალელი გავავლეთ იოანე ოქროპირის ქადაგება და ვაჟაფშაველა ეს იყო ზუსტად იოანე ოქროპირის ქადაგება ვაჟაფშაველას ერთი ლექსი სიმდიდრის და სიღარიბის შესახებ და აი გალექსი ვაჟაფშაველას მიერ აი მხოლოდ ესეთ თემებს ვეხები როცა მინდა რომ ეს თემა გამაზად წარმოჩინდეს და აი мама ირაკლის мама ზოსიმეს დარჩა არაჩვეულებრივი ლექსი სოფელზე ძმანო და დანო და ამ სოფლის მნიშვნელობა მე ძალიან ხშირად მითქვია რა დიდი მნიშვნელობა განსაკუთრებით ბავშვისთვის მე რო აღიზრდება სოფელს და ეს სოფლის სიყვარული მე ხშირად მითქვია უნდა ჩაუნერგოთ ჩვენ ბავშვებს უნდა გქონდეს ჩვენ და აი ვინც მიდის საზვარგარეთ ძმანო და დანო ვისაც ახსოვს თავის სოფელი ყველას უნდა დაბრუნება საქართველოში და ვისაც არ ახსოვს ან არ ყოფილა სოფელი არ ესე იგი სოფელთან ურთიერთობა არ ქონია იმდენად არ აინტერესებს საქართველო აი რა დიდი მნიშვნელობა აქვს სოფელს ამას ყველაფერს მე წაგიკითხავ თქვენ ერთი საკითხი მინდა დღეს სანამ დავიწყებ ამას ყველაფერს ამ мама ირაკლის ამ ლექს და წერის საკითხი ერთი საკითხი მინდა აუცილებლად რომ თქვა დიდი ხანია მინდოდა და მარხვა მოდის ახლა მალე და ეს მარხვაში ეს საკითხი არ გის ჯობი ახლა მოვითაო და ბარღამ ვილაპარაკო ამ საკითხს რა საკითხია ძმანო და დანო ეს საკითხი ესე იგი ძალიან ну ძალიან თუ არა ყოველ შემთხვევაში გახშირდა ესეთი აზრი იქ ვიდეოებშიც გამოდიან და ამბობენ რომ თითქოს ქრისტიანული წესი არ არის მრავალშვილიანი წარმოიდგინე რა შვება ეშმაკ რა შვება ბოროტიძალა რომ ესე ჩაუნერგავს ადამიანებს რომ ესე იგი ქრისტიანული წესი არ არისო მრავალშვილიანი პირიქი ქრისტიანობისთვის ეს მიუღებელი წესი ძმანო და დანო გავიხსენოთ ჯერ ძველი აღთქმა
იაკობს, რომელსაც ამ უცმინდეს კაცს 12 შვილი ყავდა. მართალია ორი ცოლისგან, მაგრამ უმეტესი რაჰილისგან ყავდა. ანუ მრავალშვილიანი. გავიხსენოთ იობი. ამნაირი ადამიანი საერთოდ, მე მგონი, არ ყოფილა დედამიწაზე, იშვიათად, რომელსაც 10 შვილი ყავდა. და იყო როგორც ბერმონაზონი ძველახმა შესეცხოვრობ. აი როგორც ბერმონაზონი სასწაული ადამიანი 10-ვე გარდაეცვალა და მერე მეორე ცოლთან კიდე 10 შვილი გააჩინა. კარგი, ვინმე რო არ თქვას რომ ძველი ახტმა იყო, გავიხსენოთ ახალი ახტმა ძმანო და დანო. ახალი ახტმა გავიხსენოთ. როგორი აი სულ წინა კვირას ჩვენ წავიკითხეთ მრავალშვილიან მოწამეთა ესე იგი ტევენტისა და ნეონილას შვიდი შვილი, რომლებიც ეწამა, სუყელი ეწამა, მთელი წმინდა ოჯახი ეწამა. შვიდი შვილი ყავდა, მრავალშვილიანი. ასევე არის მოწამენი კიდე მრავალშვილიანი, ხუთი შვილი და ასე ბევრი ყავდა. ცხრა ძმა ხერხეულიძე და მისი და 10 შვილი. ამ ქალს ვინმე შეედრება ძმანო და დანო? ამ ადამიანს ვინმე შეედრება? ჩვენ მეფეებს გიორგი უკანასკნელ მეფეს ერთ ცოლთან 10 შვილი ყავდა, მეორე ცოლთან კიდე 10 შვილი ყავდა, ერეკლე მეფეს 10-ზე მეტი ყავდა, უამრავი შვილი ყავდა, ერეკლე მეფეს ჩვენ მეფეებს ასევე მრავალშვილიანები იყვნენ, ნუ წარმოიდგინეთ ძმანო და დანო და ისე და გარდა ესე იგი ამ ყველაფრისა, რომელიც ახლა ჩვენ ჩამოთვალეთ ძმანო და ძალიან ბევრი გამორჩა მე უამრავი წმინდანია, რომლებსაც ყავთ მრავალი შვილი, უამრავი წმინდანი ძმანო და დანო. ზოგი მოწამეები, ზოგი აი ესე მრავალშვილიანები გამორჩა, როგორც ძველი ახტვის მრავალშვილიანი ოჯახები, ასევე უამრავი ახალი ახტვის წმინდა მრავალშვილიანი ოჯახები. და ამბობენ ესეთ რამეს ძმანო და დანო, რომ ამბობენ ესეთ რამეს, რომ თითქოს ეს და ზოგი ამბობს, რომ ესე იგი კონტრაცეპტივებიც უნდა მიიღოთ, აბა ეხლა ეს ოჯახი ხომ არ არის ესე იგი ინკუბატორიო, ნუ ესეთი რამე შეიძლება რაღაც ინკუბატორი როგორ შეიძლება უძახ, აი ამ ყველაფრის შემდეგ რაც მე ჩამოვთვალე, ინკუბატორი იყო იობის ოჯახი, ინკუბატორი იყო იაკობ მოციქულის ოჯახი, ცხრა ძმა ხერხეულიძის და მისი დის ოჯახი დედის ინკუბატორი იყო? ასეთ შეურაცხყოფა შეიძლება? ჩვენ არიან მრავალშვილიანი მოძღვრები ძმანო და დანო. მამაბესარიონ მენაბდე 12 შვილი ყავს და მამაბესარიონ მენაბდე მათი შვილები რო ნახოთ, რა ლამაზი ბავშვებია, ინტელექტები, საოცარი ბავშვები. მამაბესარიონ თვითო როგორი მოღვაწეა, მამაბესარიონ მააშენა ტაძარი რუსთავში და საერთაშორისო კონკურსზე გამოიმარჯვა, სოფლიო მნიშვნელობის კონკურსი იყო და პირველი ადგილი აიღო ტაძრის აი ესეთი არათანამედროვე ტექნიკით მშენებლობის რაღაც აი ძველი ტექნიკით თუ აშენებდნენ, ესე იგი ტაძრებს აი ესე ძველი ტექნიკით ააშენებინა, კირით ახლა მე კარგად არ მესმის და ესე იგი აიღო პირველი ადგილი საერთაშორისო კონკურსში ძმანო და დანო და ახლა მამაბესარიონის აშენებულია აბოთბილების ტაძარი, 100,000 მოწამის ტაძარი, მამაბესარიონის ტაძარი რო ნახოთ ორთაჭალაში ეგეთი გემოვნებით, ნიკოლოზ ტაძარი მე საქართველოში არ მეგულება, ტაძარი ძმანო და დანო და აი ესეთ ოჯახს შეიძლება უწოდო ინკუბატორი? არის უამრავი მრავალშვილიანი მოძღვრები, მამა კონსტანტინე ჩვენი რევლი იყო, ნუ ეხა რევლი ახლა უკვე მდელია, მოძღვარია, 9 შვილი ყავს მამა კონსტანტინეს, მამა მიქაელია ვაკის სამებაში 10 შვილი ყავს, მამაბესარიონი ხვისტანი 10 შვილი ყავს, ხარების ტაძარში არის ქუთაისში და უამრავი სხვა მოძღვრები, რომლებსაც ყავთ 8, 7, 6 შვილი. შეიძლება ასეთ შეურაცხყოფა ძმანო და ინკუბატორი უწოდო? ა და აი ესეთ ბევრია, დადიან და ამბობენ, რომ ეს არ არის პავლე მოციქული ამბობს, ქალი გადარჩება ბავშვების გაჩენით ძმანო და დანო. ყველაფერსაც რო თავი დავანებოთ, ერშიც კი ისეთი ოჯახებს ყავდათ მრავალი შვილი, მაგალითად შეიძლება ხა ცოტა შემეშალოს რამოდე ისეთი ზაქარია ფალიაშვილი მე-14 შვილი ძმანო და დანო. ზაქარია ფალიაშვილი რო არ ყოფილიყო ჩვენს კულტურაში, რა დარეიქნებოდა ჩვენი ასე ვთქვათ საოპერო კულტურა? ა მე-14 ირაკლი აბაშიძე
Ну, შეიძლება მე შეიძლება, მაგრამ ну დაახლოებ მე-18 შვილი იყო. ვასო გოძიაშვილი 21-ე ვარო. თუ მე-19 თუ 21. ვასო გოძიაშვილი. აი, როგორი ერული გაგებითაც კი, როგორი ოჯახები იყვნენ მრავალშვილიანები და ზუსტად ჩვენი წინაპრები 1918 წლამდე 21 წლამდე იყო საქართველოს მრავალშვილიანი ყოველთვის და კავკასიაში ვიყავით ყველაზე მეტი და ქართველობის ეშინო და ყველას და ეხლა როდესაც აი ეს კულტურა მრავალშვილიანობის დაიკარგა ეხლა ვართ ყველაზე ცოტა აზერბაიჯანელების ჯობია სომხების ჯობია და ვართ ყველაზე ცოტა ესე თუ გაგძელ და მეფა დაიფარს ნუ ამის შესახებ ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრია აი რა მოიტანა მრავალშვილიანობის ოჯახის კულტურის ამ დაკარგვამ ასე ვთქვათ ძმანოთა და რა მოიტანა რომ გადაშენების გზაზე დადგა საქართველო ამიტომ როგორ შეიძლება ვინ გაცდუნათ ეს და ზოგიერთმა დაიჯერა და თქვა რომ ესე იგი ესე ხო არ არის როგორ შეიძლება ძმანოთა და ეს დაიჯერა ну მე მგონი შევეხმიანეთ ამ თემას და აღარავის მოუტრიალდება აზრა რომ ინკუბატორია მრავალშვილიან ოჯახები და ასე შემდეგ. ესე ჩვენ ყოველთვის ესეთ გამოვლინებას, ესეთ ბოროტი ასე თქვა, ну ახლა კაცნი ვარ, შეიძლება ვიღაცას რაღაც შეეშალა თქვა, მაგრამ ну ამას იმეორებ ხა და ამას კლავ აუცილებ, ესე იგი ერთში ეს არ შეიძლება, ამიტომ მანდ და დანო ჩვენ ყოველთვის ეკლესიის წინააღმდეგ გამოსვლას დავარტყამთ ისეთ ლახვას, იმიტომ რომ ჩვენს ხარეზია სარწმუნოება, ღვთაებრივი მოძღვრება. ჩვენი ძალით კი არა, ამ ღვთაებრივ მოძღვრებას ვინც დაეტაკება, ის მხოლოდ და მხოლოდ ცხვირს მოიტევს. მე კიდევ ერთი საკითხი მინდა განვიხილო დღეს, ოღონ ამას უკვე აი ეს საკითხი мама ირაკლი მოიტანა ასე ვქო ჩემ ფიქრებში და დავიწყოთ ახლა мама ირაკლის мама ზოსი მე შევეხმიანო და ამ საკითხსაც განვარცხოთ მალო და დანო. ესე იგი პირველად ჯობია ლექსი წავიკითხოთ. ესე იგი мама ირაკლის ყოფილმა მეუღლემ მომცა წამიკითხა, მივედით სახში მე და ჩემი მეუღლე ბავშვების სანახავად და წამიკითხა ლექსი, რომელიც ალბათ თვითონ ძალიან ბევრჯერ წაუკითხია, მაგრამ პიროდა და ну მეც მომერია ცერემლების საოცარი ლექსია ძმანოთა და საოცარი. მე და ალბათ ყველა თქვენ, როდესაც ამ ლექსს მოისმენთ, აქ ლაპარაკია სოფელ თავპანტაზე, მაგრამ ჩოხატაურის რაიონში იცით ალბათ ეს სოფელი გასაკუთრებით გურულემა თავ პანტა, მაგრამ ყველას გაახსენდება თავის სოფელი. მე მაგათად რო კითხულობდი, მახსენდებოდა ჩემი ბაღდადი, მე ზაფხულობით იქ ვარ გაზდილი და სულ მახსენდებოდა ბაღდადი. ესე იგი საოცრად ხატავს мама ირაკლი, აი როგორი ნიჭიერი კაცი იყო, საოცრად ხატავს ამ გურიის სოფელს მანოდა და მოკლედ აი მოისმინეთ. კარმა რუბელი გაფანტა, გამოჩნდა ჩემი თავპანტა, თავპანტა ჩემი ბავშვობა, თავპანტა ახალგაზრდა, ანთაძის ქედი, მაღნარი, ქვაბის კერე და შვაგორე, ცხოვრება როგორ დაგღალე, ცხოვრება სად არ გაგორე, მეფე გუბაზის ხსომება, ჟამთაშლამ ამით ინება, დინარე გუბაზეული თავ პანტას მოედინება. ზეგვილას მთაზე ნანახი თიხის მილების ნაშთები, წმინდა თამარის დროინდელ ეპოქას ვეთამაშები. წმინდა ჩემთვის თავ პანტა და ყველგან განცდა გულწრფელი, ხოლო სიზმრებში რომ ხედავ შენთან შეხვედრის სურვილ. გაზაფხულს როგორ ხვდებოდი ათასნაირი ფერებით, როგორ ომნატრები ხარ მოვალ და მოგეფერები, ზაფხულის ცხელი დღეების ნახვა კვლავ მომესურვაო, მთელი დღე შეემ წურვალის გუბაზეულში წურვა. სხლისა და ვაშლის ხეები, დაბლის პოტების თავები, ღამით ძრომა და მოპარვა, გადატყავი მკლავები, ხურმა, ქლიავი, შავშავი, ვით შოკოლადის ფილები, პანტის ხეები, ტყეებში, თხილები, ყველგან თხილები.
შემოდ გომაზე ნადი და სიმინდის სახში მიზიდვა. ო ცეცხლზე ტარო შემწვარი შეყოლებული მიგზითა. Шешиш чра, схени шеказма, чала, замтриствис мзадеба, мере ицება замтари, замтари ага тавдеба. Сопели тетра чемпули, само არის ყურება, თოლში გზის გაჭრა, ბოსელში საქონლის წყვით დაწურება, ფიც შესეული ჭიყვები შუროზე შავი შაშვები კაცები გეკო ცენტრალი წვივ წაყინული ბავშვები სისხლი დაღვილი მრავალი გამწითლებელი თოვლისა ისმის ხორხოცი კაცების ისმის ჭივილი ღორისა იქვე ჩადგმული გულღვიძლი თავზე ქაფი რომ ადევსა ერთად შეყრილი სოფელი 20 ლიტრიანი ადესა ძაღლები საღზი ასული თოლში ამასაც ბედავენ გამველ გამოვლეს უღრენენ გამუდმებით აყეფავენ გრძელი დამღლელი ზამთარი ბუხრის ბჟუტვა და ნაცარი ქათმების კრიახ ქოთქოთი თხების პეტელი ცანცარი პირველი სიყვარული და გულის ტკივილი პირველი სრემლი იმედი ნუგეში ღალატი ძმათა ძირძველი ეს ყველაფერი შენ მომეც ჩემო ლამაზო თავპანტა ოცნებები და ხიბლები ცხოვრების ქარმა გაფანტა და ისე შენ მომენატრე ის დრო გულწრფელი შენთანა ეს განცდა ვერ სადვიპოვე შემოვიარე ქვეყანა ქარმა ღრუბელი გაფანტა ნახვა მსურს მხოლოდ ერთისა თავპანტა ჩემო თავპანტა მადლობელი ვარ ღმერთისა აი განჭიერი კაცი იყო აქედან ჩანს კიდე კაირო ეს ლექსი გადარჩა სხვა ლექსებიც ჰქონია мама ირაკლის мама ზოსიმის ძმანო და დანო და აი სანამ მე მის ამ უკანასკნელ წერის წაგიკითხავ სიკვდილის წირო დაწერა და დღევანდელ სახარებისეულ თემას ეხმიანება რა არის სიკვდილი ძმანო და დანო მე ერთი საკითხიც მინდა ჩაურთო მოკლედ და მე წავკითხავ ამ წერის და დავასრულე ძმანო და დანო ძალიან არის მომატებული ლანძღვა გინება მგდლების პრესაში ტელევიზიით ვინ არ გამოდის ვინ არ ლანძღავს გავრცელებული აზრი გავრცელებული აზრი რომ ვიღაცა მუშაობს, ვიღაცა რაღაც ჯგუფი მუშაობს, რომელიც ებრძვის ეკლესიას და რითი უნდა დაითხოვ თუ არა ეპისკოპოსების უპირველეს ხოლისა და მდლების ლანძღვით. და აი გავრცელებული აზრია, აი მდლები კარგი ჯიპებით დადიან. ძვირფასი ჯიპებით როგორ შეიძლება ეს? 1500 მდელია, შეიძლება 2000 სასულიერო პირია საქართველოს ძმანო და დანო. აქედა, ნუ მეტნაკ 30 მაქსიმუმს ვამბობ შეიძლება ყავდეს ძვირფას ჯიპი. 30 1000ობით მდელი ძმანო და დანო, 100ობით მდელი დადის უმანქანო საერთოდ, ალბათ შეხვედრი ხარ ავტობუსში, შეხვედრი ხარ მეტროში მდლებს, შეხვედრი ხარ ფეხით მოსიარულეს ალბათ გინახიათ ისეთ მანქანაში მჯდარები რომ იმ მანქანას მანქანა არ ქვია ძმანო და ღედაღამე პროფილაქტიკებში ნანახი მყავს მდლები ძმანო და დანო და ასე შემდეგ ესე იგი უმეტეს სამდელოება არის უმანქანა უმეტეს სამდელობა სწავს სასაცილო მანქანები ძვლივს რომ მოძრაობენ ძმანო და დანო და ერთ ორს ყავს ჯიპი და მერტვაში არ გონდა კონდეს კაცო მგდელი როცა მე უყურებ მგდელს მეტროში მგდელს ფეხით მოსიარულეს პირივარ თუ ცრებლები ანუ გულში პირივარ იმიტომ რომ მგდელს ისეთი შრომა ძმანო და დანო ისეთი შრომა ძირითადად თუ ფეხზე დგას მგდელი ეს აი ესაა თვითონ გძიმე შრომა მარტო რომ ფეხზე დგახარ ეს ლოცვები სულიერი ტვირთია ლოცვები დამღლელია ფიზიკურად და ამის შემდეგ ამ ასეთი სამდელო მსახურების შემდეგ დაღლილი რომ გამოხვა და კიდე ფეხით წახვალ ან მეტროთიდან და ფეხით დადიხარ რამძიმეა ეს მაგდადა და ნახეთ რა ლამაზად უნდა თავს მოახვიონ რომ ვითომ მდლები და ნახე როგორები არიან და დადიან ჯიპები და არა ძმაო ერთი ორი ესეთი ადამიანი და მერტვაში არ მოსა ისეთ ალბათ ვიღაცა ადგა და მრევლმა აჩუქა
და რა ქნას იმ ადამიან. Ну, в ყოველ შემთხვევაში, ერთი ორი ესეთი და თავზია ხოლმე თითქოს ყველა მუდელი ესეთი. ეს ერთი. მეორეც ძალიან ხშირად გაიძახიან მუდელები, გაუნათლებლები, არაფერს არაკეთებენ ძმანო და დანო. კიდე გიმეორებ ვიღაცები მუშაობენ. მე მყავს ნანახი მუდლები, განსაკუთრებით საქართველოს საზღვრებთან. ზოგი ნანახი მყავს, ზოგი ვიცი, ასრულებენ ძმანო და დანო. აი ნამდვილი პატრიოტები არიან, ნამდვილი აი საქართველოს განმანათლებლები არიან, ნამდვილი საქართველოს დარაჯები არიან ძმანო და დანო. აი ავიღოთ ვერი მღვდელმონაზონია თუ იღუმენი მღვდელისა, ვერი მღვდელი რომელიც ლომისასია, ლომისის ტაძარშია პატრიარქის ლოცვაკურთხევი, ლომისის ტაძარში მამა სერაპიონი. ავიღოთ ერთი მაგალითი. მიდი აბა და ღამე გაათიე ზამთარში ერთი ღამე იქ. ზამთარში კი ზაფხულში და შემოდგომაზე ვინც ყოფილა იქ, რა სიცივია და რა ხდება და იქ საერთოდ როგორ შეიძლება ცხოვრება წარმოდგენა არა. მამა სერაპიონი იქ ცხოვრობს უკვე წლებია და მთელ ზამთარს იქ ატარებს. როგორც საქართველოს სადარაჯოზე დგას და მისთანა ბერები, ვინც არის იმ მონასტრის ბერები. ა და კიდე რაღაც ხმას იღებენ ზმანო და დანო რომ ბერები არაფერს არაკეთებენა. თუ გინდა კაი ლოცვის ზალა არ წამს. იქ რო კაცი დგას და ათენებს და აღამებს, ჯარისკაცი არ არის საქართველოსი? ლოცვას რო თავი დაანებო, ჯარისკაცი არ არის? მე ქობულეთში მღვდლები მყავს ნანახი, იქაც რთული რეგიონია ძმანო და დანო. ერთი დეკანოზი რაფიოდა იმას დამავიწყდა მამა დეკანოზი, მან არ უყვარს იმას გამოჩენა და იმიტომ დამავიწყდა. აი არ უყვარს რომ აქებენ, არ უყვარს და ამ ადამიანს ძმანო და დანო, ამ ადამიანს იქ კირიონის სახელობის ტაძარი რო ააშენა ის სანაპირო ადგილზე ძმანო და დანო, იქ სასწაული იყო, იქ ტაძრის აშენება სასწაული და იქ იმხელა დეკანოზი კირიონი და აი მაინც სამართავმა პური ჭამა და მამა დეკანოზი კირიონი ის ადგილი თავის თითქმის სიცოცხლის ფასად მოიპოვა ძმანო და დანო. ტყვიაც კი ესროლეს რომ მოეკლა, ტყვია ესროლეს. და რამდენი ასეთი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ ძმანო და დანო? რამდენი მაგალითი საზღვრებთან რო არის ეს ხალხი, ეს ბერები, ნუ სასწაული რამდენი ერთი მოი, რამდენი კარგი მოდელია ძმანო და დანო, რომელმაც იცის არაჩვეულებრივად ინგლისური ენა, მრავალი ენა აგენ მამა დიმიტრია ჩვენთან, ესეთი ერთ-ერთი უგანათლებულესი პიროვნება ძმანო და დანო, მამა კახაბერი რომელმაც აი მამა კახაბერი არ არის დიდი ხნის მდელი, მაგრამ აი ამ ცირე სახურების დროს ისეთი სასწაული აღმოჩენა ღმერთმა, რატო სხვა არ გამოარჩინა, მას მიაგნებინა საძვალე ტაძარი ყოფილა, ესე იგი აქ ჩვენთან ანჩის ხატის წინ კათალიკოსი რო გარდაიცვლებოდა, იქვე ჰქონდათ პატარა ტაძარი, საკათალიკოსო საძვალე ტაძარი. წარმოიდგინე და ის აღარ არსებობდა, დაკარგული იყო და აი მამა კახაბერმა აღმოაჩინა, ეხლა ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ იქ ტაძარი აშენდეს ძმანო და დანო. რამდენი ეს მამა ბესარიონი ვახსენე ძმანო და დანო, რამდენია უგანათლებულესი მღვდლები, ხატმწერი მღვდლები არის ძმანო და დანო, სასწაულ ხატებს წერენ, სასწაულ ხატებს, სასწაულ მონასტრებს აშენებენ. თანამედროვე მღვდლებზე ვამბობ ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრი, აღარაფერს ვამბობ, რომ მთელი ჩვენი ისტორია და ჩვენი კულტურა მოტანილია მღვდლების მხრებით არის მოტანილი, დაწყებული იაკობ ცურტაველიდან, იმ საოცარი უდიდესი ხელოვნების ნიმუშის მარკო აგიოგრაფიული ნაწარმოები, ხარა ეს არის პროზაული საოცარი ნაწარმოები, ალბათ ოდესმე ჩვენ ზუსტად თუ ვიცოცხლებ და ღმერთმა ინება აი ამ ადგილიდან, ესე იგი კათედრიდან ჩვენ იმ ესე იგი წირვის მერე აუცილებლად ჩვენ განვიხილავთ ამ საოცარ წიგს ძმანო და ხელოვნების უდიდეს ნიმუშს, რომელიც იაკობ მღვდლის დაწერილია. მღვდელმა მოგცა ჩვენ პირველი წიგნი ქართული და იცით თქვენ ამ ისტორიის შესახებ ჩვენ ბევრჯერ გვითქვია, მღვდლებმა მოიტანეს როგორც სულიერი საგანძური ჩვენი აქამდე ისე ფიზიკურადაც მღვდლებმა გადაგვარჩინეს თევდორე და თავდადებული მღვდელი გავისენო და მრავალი სხვა.
და აიძმანო და დანო სად ურტყამენ და როგორ უნდა თაცხუნ და არავინ არ უნდა შეცდეს და ვინ შეცდება მათი ბრალია იმიტომ რომ არიციან მათ ისტორია საქართველოს ესე იგი არიციან თორე უძლებზე როგორა გააბედინებენ საერთოდ რამის თქმარს მანუ და დანო ხო ეს და აი მოდი თვით მე მინდა ეხლა ერთი რამ კიდევ თქვა მაგრამ და ამით დავამთავრო მე მინდა თქვა რომ ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი მოწვარი მამა დეკანოზი მამა პეტრე ბარამიძეც მამა და დანო ისე ცალკე მითქვია ხშირად მილაპარაკია თქვენთვის და როგორ მეტივება აი მეტივება რომ ამ კაცის ამ ხელა შრომა თუმცა პირად საუბარში უთქვია რომ არასოდეს არ დამიწერია ქადაგება და არ მომზადებულა არასოდესო ეს ადამიანი ქადაგებს ამას უნდა მოусმინო 5 საათი რო ილაპარაკოს არ მოგბეზდება მისი საუბარი ძმანო და დავა და არც არავინ ჩაიწერა არც არავინ გადაიწერა და აი ესე წლებით ეს ოქროს ქადაგებები მე ვიტყოდი ჰაერში გაიფანტა და დაიკარგა ძმანო და დავა რამდენჯერ ვთხოვე თვით მამა პეტრეს მეუღლესაც ვთხოვე მრევსაც თხოვე ერთ-ორსმისაც შევხვდი რო იქნებ და რა ნახოთ იმედია რომ ოდესმე სასწაულია ძმანო სასწაული ადამიანი მამა გენიოსი ადამიანი მამა პეტრე ბარამიძე ძმანო და დანო აი გენიოსი და აი ესეთი ქადაგებები სამწუხაროდ ჩვენ აქამდე არ შემოგჭა და იმედია რომ მომავალში რაღაც იქნება და ვიღაცა ჩაიწეს უამრავი მოდელი ყავს ასეთი ძმანო და დანო უამრავი მე ხა ზვაში წვეთი თქვი ისეთი დამსახურება გდებს ძმანო და დანო ისეთი დამსახურება ხოლო თუ ვინმე არის რაღაც ნეგატიული არის რაღაც ისეთები რომ მართლაც ვთქვათ მიუთითებენ მათ ისეთ სერიოზულ ნაკლზე ცუდ ნაკლზე და ასე შემდეგ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ჯერ ერთი მგდელი კაცია ძმანო და დანო ადამიანია ჩვეულებრივი მაგრამ ნუ თუ მაინც რაღაც სასწაულს გამედავს მგდელი და სასწაულს გააკეთებს ისეც რომ არ ეკადრება ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რომ ყველაზე ცოდვილი კაცი იქნება ესეთი სასულიერო კაცი ძმანო და დანო ამიტომ ის საძაგებელი კი არა სატირალია და ლოცვით დასახმარებელია და სანუგეშებელია ძმანო და დანო ნუ ესეთიც იქნება ალბათ მე ვარ უკნას რომ იყოს მაგრამ ნუ იქნება ხა 12 მოციქულში ერთი იუდა იყო ხო 12 და მაცხოვრის მიერ აჩეულიდან და ეხა 21 საუკუნეში ამდენ სამდელოებაში რა თქმა უნდა ამიტომ ესეც უნდა მიხვდეთ ამასაც უნდა მიხვდეთ ესეც უნდა იფიქროთ მაგრამ კიდევ ვიმეორებ მაცხოვარმა ყველაფერი გააკეთა რომ ისე კი არა რომ ესწებოდა იუდა და უთხრა ასე და ისე ტიროდენ მოციქულები ეს ამბავი თო ძმა დაკარგეს მათ თავი ჩამოიხჩო ძმა დაკარგეს გასცა მაცხოვარი ძმა და იტიროდა მაცხოვარი აი ესე უნდა ვტიროდე თუ არის ესეთი სამდელო ძმანო და დანო და არა ისე რომ აი ნახე რა საკეთებს სამდელო ეს უნდა გვეწოდებოდეს ესეთი უნდა ვტიროდე თუ არის ესეთი მაგრამ მე გითხარით რომ უამრავი სამდელოა ძმანო და დანო უამრავი სამდელოება რომელიც ესე დადებითად მიყავს სულიერი ხომალდი მრევლის და აი ესე საოცარ ღვაწლშია ძმანო და დანო მათ რო ზოგიერთს რო უყურებ და ზოგიერთს თის მეს გავიგონებ ხოლმე ცხვენია ჩემი თავში ძმანო და ცხვენია ნამდვილად ისეთი მოძღვრები არიან საქართველოს სამოციქულო ეკლესიაში და აი ერთ-ერთი მაგალითი და თავად ეს ფიქრები მომივიდა ზუსტად мама ირაკლიზე мама ირაკლი იყო ესეთი საოცარი ადამიანი ეს ლექსი ვინც არიცის мама ირაკლი და არიცნობდა ну შეიძლება აღარასოდეს ვინ გაიფიქრებს ვინ არის რა იყო მაგრამ აი ამ ლექსმა ჩემი აზრით უკტავყო და სხვა ლექსებმა мама ირაკლი უკტავყო ისეთი არაჩვეულებრივი ლექსი დაგვიტოვა მან სოფლის სამშობლოს სიყვარულზე ძმანო და დანო და აი ბონუს რა დაწერა мама ირაკლიმ და ამით დავასრულა ეს როგორც მე მისმა ოგონებმა მითხრეს სიკვდილის წინ აი სულ რამოდენმე დღით ადრე ეთქობა დაწერა ადამიანი მარადიული სიცოცხლისთვის არის შექმნილი მარადიული არსებობისთვის ეს მის გულსა და გონებაში არის აღბეჭდი ის მოკვდა მე არ მოკვდები ფიქრობს ადამიანი ის ავარიაში მოყვა მე არ მოვყვები იმას დაუფიქრებლად მოვიდა მე არ მომივა
ხედავ ახალი წამალი გამოგონიათ, ისმე მიშველის, ის კარგი ექიმია, ის გადამარჩენს, ასე ებღაუჭება ადამიანის სიცოცხლეს. მხოლოდ მორწმუნე ადამიანი ფიქრობს სიკვდილზე, ფიქრობს საკუთარ ცოდვებზე, აქვს სინანული და ემზადება სიკვდილისათვის. ასე ასწავლის ეკლესია, ასე მოძღვრავენ წმინდა მამები. მამები ამბობენ, თუ გსურს გადარჩე, მუდამ გახსოვდეს სიკვდილი, როცა ლოგიში ჩაწვები, იფიქრე, რომ შეიძლება არ გაგიტენდეს სხვანდელი დღე, იყავი მზა, იღვიძებდი, ამბობს სულთან. მაინც რა არის სიკვდილი, გარდაცვალება? სიცოცხლე ღმერთის მიერ ნაბოძებია. ღმერთმა ინება, რომ ყოფილიყო სიცოცხლე, მას ადამიანის სიკვდილისათვის არ შეუქმნია. მან ადამიანი თავის ხატა და მსგავსად შექმნა, ესე იგი უკტავებისთვის. ადამსა და ევას შეცოდები, საკუთარი ნები და არჩევანი შემოხდა სიკვდილი ჩვენთვის უცხო და საშინე. აბა დააკვირდით მკვდარ ადამიანს, თითქოს და უცებ უცხო ხდება შენთვის, ცივი, არაფერი არ ესმის, არაფერზე არ რეაგირებს, თითქოს თიხის ჭურჭელი, უსულო, ემოციის გარეშე, გაქვავებული, ხელფეხ გაშეშებული, ყველაზე უსაყვარლესი ადამიანი შეხებასაც ვერ გრძნობს. სულ ცოტა ხნის წინ მოძრავი, ალერსიანი, თბილი, უცებ თიხად იქცა. რაც არ უნდა მოხდეს, მის ირგვლივ უემოციოა. მისთვის არაფერს მნიშვნელობა არ აქვს, ის ჩვენთან არ არის, მას ჩვენგან არაფერი სჭირდება, არ ითხოვს დუმს, ეს ხომ არაბუნებრივი მდგომარეობა, უცხოა ჩვენთვის სიკვდილი. მხოლოდ ყოვლად წმინდა სამებას შეუძლია გააცოცხლოს ადამიანი, მხოლოდ მას შეუძლია სული, რომელიც გასცილდა სხეულს, უკან დააბრუნოს, მხოლოდ ეს იქნება მაშინ, როცა ღმერთი განიკითხავს ადამიანის მოდგმას, მეორედ მოსვლის დროს სულები დაუბრუნდებიან სხეულს, დაადგება ადამიანი და დაბრუნდება თავის ბუნებრივ მდგომარეობას, დაუბრუნდება თავის ბუნებრივ მდგომარეობას, არსებობას. თუმცა ეს კი არო ცოდვილი აღდგებიან საჯელისათვის, მართალნი კი ნეტარი ცხოვრებისათვის. ინებოს ჩვენი ცხოვრება ღმერთმა, რომლის არს დიდება, პატივი და თაყვანისცემა, მამისა და ძისა და სულისა წმინდისა, რაც და მარადის და უგუნთი უგუნისა. ამინ. გაგლოცოთ.